ცხოვრობ ნორმალურად და ეკონომიკურად ძლიერად ამ ქვეყანაში. გიშალით მე. ეს გაითვალისწინეთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მანამ და ჩვენ ამიტომ შევიმუშავებ კანონ პროექტი ფიქსირებული გადასახადის შემოღების და შევიკრიბეთ იმისათვის, რომ მოვითხოვოთ ჩვენი კანონპროექტების განხილვა და მიღება პარლამენტში. ეს კანონპროექტებია ფიქსირებული გადასახადი მცირე მეწარმეთათვის, პენსიონერებისთვის სტაჟის მიხედვით და დამსახურების მიხედვით პენსიის მომატება, ასევე საპენსიო ასაკის შემცირება. რომ 50%-იანი ბარიერი იყოს დაწესებული 30000 ამომრჩევლის ხელმოწერა დემოკრატიულ საარჩევნო კოდექსს უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. ჩვენი მოთხოვნა პენსიის გაზრდა მეტი რა უნდა მოთხოვოთ ჩვენი პირობების გაუმჯობესება მეტი არაფერი. იყოს ფიქსირებული არა ყოველდღე ტერორი და ყოველდღე შეში იმის რომ აი მოვიდნენ მეტი გაგიჭერს, ნაკლები გაგიჭერს, რაღაცა გვერდზე ვიყიდე, დავიდე, ვყიდი და ამისთვის გიჭერს ეს. მე მგონი რომ ამას დიდხანს ვერ გავუძლებ. პირობა მოგცეს რომ ორი კვირის მერე, შემდგომ სასესიო კვირაში იქნება ჩვენი კანონპროექტების მოსმენა დაწყებული.